ჩანდაცვა განათლება სოფლის მეურნეობა და ტურიზმი 2011 წლის მთავრობის პრიორიტეტებზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა ისაუბრა. მანანა მანჯგალაძე მისიც აღნიშნა, რომ თითოეული ამ სფეროსთვის გამოყოფილი თანხა უკვე გაზრდილია. ანაკლიის ზონა კი მესტიაში და მესტიაში მიმდინარე სამუშაოების შეაჯამა მისი თქმით უკვე მიმდინარე წლის ბოლოსთვის მესტიას აეროპორტი და თანამედროვე სამთო სათხილამურო ტრასა ექნება. 2011 წლის ბიუჯეტი 7 მილიარდ 100 მილიონით განისაზღვრა. დაფინანსება დაახლოებით 30 მილიონით არის გაზრდილი 2010 წელთან შედარებით. დეფიციტის შემცირება მოხერხდა ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების ხარჯზე და ეს გამოიწვია 2009 წლიდან კამრების შემოჩერის პროცესის ფარგლებში ადმინისტრაციული ხარჯების ყოველწლიურად შეკვეცამ. წელს უკვე მოხერხდა ბიუროკრატიული ხარჯების 10%-ით შემცირება, ამ კი საშუალება მოგცათ დაფინანსებულიყო ძირითადი პრიორიტეტები. ხელისუფლების მთავარი აქცენტი ამ შემთხვევაში იყო ამ ეტაპზე, რომ ბიუჯეტის დეფიციტი შემცირებულიყო. წელს დეფიციტი იყო 3.6%, ხოლო 2011 წელს დეფიციტი 4.3%-ამდე იქნა დაყვანილი.